და ახლა მათყობინებენ, რომ ცოტა ხნის წინ ცხინვალის მილიციის იზოლატორიდან დღეს დილით დაკავებული მოზარდები გაათავისუფლეს. მთელი დღის განმავლობაში შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტი და შიდა ქართლის სამხარეო პოლიცია დაკავებული მოზარდების გასათავისუფლებლად მოლაპარაკებებს აწარმოებდა. ორივე მათგანი ერგნეთის საგუშაგოს ტერიტორიაზე სამართალდამცველებს ოსურმა მხარემ გადასცა. გათავისუფლებულები შიდა ქართლის სამხარეო პოლიციის შენობაში დაკითხვაზე გადაიყვანეს. ორივე მოზარდის ჯამრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. ისინი აცხადებენ, რომ მათზე ზეწოლა არ განხორციელებულა. ბავშვები ახლა უკვე ოჯახებს დაუბრუნდნენ. საზღვარზე ვიყავი და დაგვიჭირეს რა. სად გადაგიყვანეს, რა მოხდა? ცხინვალში გადაგვიყვანეს, იქ დაგვიჭირეს ათში რა. ცხინვალში დაგვიყვანეს და სადღაც 7 საათში გამოგუშვეს. შვიდ საათში გამოგუშვეს. და ძალიან თავისუფლად გძნობ თავს ახლა. დიდი მადლობას მოუხდით ყველას, ვინც ჩაერი ამ საქმეში და კეთილად დაგულო. როგორ მოხდა გათავისუფლება? გათავისუფლება ალბათ ევროკავშირის შარევით და მილიციისა და ყველა იმ კეთილი ხალხისა, ვინც გულთან მიიტანა ეს ყველაფერი.